backwards than usual. Pardon. Из виртуалури реалоба ришек насац национални мозраоби с ракцијеби стиловен им денат мдарија нам тели дре парламентши не бит ходиро да и карга мдарија ткојним стиловеби агар вихмаришат Zimem prázev, zogorica, intelektuáli, šedstoma, da se šenek. A šemat genelizgan, samcucharot, gulcpelat vám ob samcucharot, karga chania da celiv zandebit. Zalien efektúri jeho, kargicky jeho, bato nejakagi bobochizi zgamusla. Ubralot, drozda tema si chvastenili. Еси шепхвари, шевар нацис хели суплебис дросро како ама самбубда, машин ткен како си наагдеги ихави, ткен, ткен е абсолютно умрале соба, вин сак замдебит. Но ви сад царму адгент, мокам ширили царму мавлобис вин замдебит. Ховен е пствеши ертхел, руси джари ствис мандат из гагзелеба, ткени, цване хилакзе мичерили შედეგი იყო თქვენი თითი წვანე ღილაკზე მიჭერილი ყოველებს თვეში ერთხელ ცხინვალში და აფხაზეთში გეუბნებოდით რომ არ გვინდა სამშვიდობო მანტიით რუსი ჯარი არა გვინდა ეს იყო თქვენი არჩევანი ამით მოხვედით ამით მოგიყვანათ შევარდნაძემ ვინც შევარდნაძემ მოგიყვანათ და ამით შერჩით სააკაშვილს რა სააკა მაცავე რა სააკაშვილის მართველობის ბევრი წლის განმავლობაში თქვენ არ იყავით ესენგედან რომ ვერ გამოგიყვანეთ რებს ლაპარაკობთ რა რეალობაზე მელაპარაკებით ამიტომ გეუბნებით კაკო ეს თემა რო დაგეწერა მისაღებ გამოცდაზე ხუთიანის მოლოდინში 200 დაგიწევდნენ იმიტომ თემას არ პასუხობს ოკუპაციის შესახებ კანონში ცვლილებას ვიხილავთ რაშვაშია ეს საქართველოს რუსეთის ურთიერთობების ასეთ კონტექსში დანახვასთან რაშვაშია ეს საქართველოს ევროპულ ევროატლანტიკურ არჩევანთან როცა ადამიანებზეა ლაპარაკი სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებზეა ლაპარაკი იმ ადამიანებზე რომლებიც ასიათასობით თუ მილიონობით არა უკვე ნამყოფია აფხაზეთში და რომელთაც აბსოლუტურ უმრავლესობას არანაირი მტრული განწყობა საქართველოს მიმართ არ აქვს. იმ ასობით ადამიანზეა ლაპარაკი, რომელიც აფხაზეთში არის შეცული ფსოუდან და საქართველოში არის ჩამოფრენილი თბილისის აეროპორტში და თქვენ არ დაგიპატიმრებიათ. იმ ჟურნალისტებზეა ლაპარაკი, რომელთაგანაც ბევრს თქვენგანაც აუღიათ ინტერვიუები რუს ჟურნალისტებზე და ჩვენგანაც აუღიათ ინტერვიუები იმიტომ რომ შერჩევითი იყო დამოკიდებულება იმ ჟურნალისტების დაკავება დაპატიმრება ორი წლის ციხეში გამოკეტვა არ იყო თქვენს ინტერესებში მაგრამ ერევანში თუ წავიდოდა ახალგაზრდა კაცი სომხეთის მოქალაქე იმის დაპატიმრება შეგეძლოთ და დააპატიმრეთ ეს ვითარება არის ეს არის იმდენად გაუგებარი რამ რომ ამ საკითხს რომ ადამიანებს მოქალაქეებს თუ ჩვენი კანონის უცოდირობის გამო რომელსაც გონია რომ ეს სამართლიანად გონია თქვენგან განსხვავებით მენტალურად თქვენგან განსხვავებით რომ ფსოუზე რო შემოდის საქართველოში შემოდის და თუ აქ რაღაც ისეთი რეჟიმია რომელიც მან არ იცის და რომელიც ასეთი სახიფათოა მისთვის პირდაპირ ციხეში უნდა გაუშვათ არა ან ციხეში არ უნდა გაუშვათ და თქვენი ხელისუფლების გადასაწყვეტი იყო ვინ ციხეში ვინ ჯარიმით და ვის უკრავდით ტაშს იმ ჟურნალისტებსაც
და იმ ბიზნესმენებსაც. Თქვენ ლაპარაკობთ რუსეთზე, გინდათ მიაბათ რუსებთან მიმართოს სტატისტიკა წარმოგიდგინეს, რაც შეგვიძლია ვიცოდეთ. Თორე ახლა რამდენი ტურისტი ჩადის აფხაზეთში რუსეთიდან, ამის სტატისტიკა ბატონო მიხელ ჩვენ არ შეიძლება ვიცოდეთ. ვიცით რომ ძალიან ბევრი. Ვიცით რომ 100,000-ობით, თუ მართლა მილიონობით არა. Მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც აქ იყვნენ და რომლებიც გასამართლებულები არიან, აი ამ ჩვენი კანონის დარღვევის გამო, ეს ადამიანები ჩვენი ვარაუდით არ იმსახურებდნენ ასეთ მკვეთ საჯელს და ის ადამიანები, რომლებიც ხელის და კარი ჟურნალისტებად მიგაჩნდათ, აფხაზეთში ჩედიან, ცხინვალში ჩედიან, ელემენტარული საკითხია. Არის ადამიანი ვლადიკავკაზში, ცხელ წერტილში, ომის დროს ჩადის ცხინვალში. Წაგიკითხავთ ნოვაე გაზეტას რეპორტაჟები. Лена Милашинас репортажები წაგიკითხავთ? კომერსანტში ალიონოვას რეპორტაჟები წაგიკითხავთ? წაგიკითხავთ, ზოგიერთ თქვა თქვენგან ვაიცის. ვლადიკავკაზიდან იყვნენ შესულები. Да, хан ენგურიდან შედიან აფხაზეთში. აქედან შედიან ახალგორში. Хан სოუდან შედიან აფხაზეთში და ვლადიკავკაზიდან შედიან ცხინვალში. Ту ჯავაში. Ისინის დასაჭერები არიან თქვენი აი ამ კანონი და არ დაგიპატიბრებიათ. Და კიდე კაი რომ არ დაგიპატიბრებიათ. Ამიტომ დისკუსიაში ნუ შედიხართ. Ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც პროფესიული ნიშნით ადამიანები რაღაცა საქმე რაგვარების დავასახელე, კარგ რეპორტაჟებს აკეთებდნენ ისინი. Ობიექტური ჟურნალისტები არიან და კიდე ბევრი სხვა. მემორიალის ხალხი, ვისაც მეყდნობით, ცხინვალის აგვისტოს მოვლენების დროს, ვინც ყველაზე მეტი იშრომა და გააშუქა, საიდან შევიდნენ? თბილისში ჩამოფრინდნენ და აქედან შევიდნენ? ნებათ ომის დროს, ნებათ ომის შემდეგ. ბატონო, აგა ამიტომ ფრაქციის დრო და არა თქვენ. ამიტომ ვითარება. მოისმინეთ მე, რომ ითქუება, მოისმინეთ, თუ არ გირათ ამ თხოვნის მოსმენა. ბატონო აკაკე, მოგიწოდებ? Корректуლობისა და წესიერებისაკენ. Როდესაც საუბარი არის ამ კანონპროექტში, რაღაცა ნორმალურ ცვლილებებზე, რომელიც არანაირ კავშირში არ არის რაღაცა გლობალურ პოლიტიკურ საკითხებთან, ამქედან ბიბმა რომ არიქა გინდა თუ არა, ისევ რუსეთისკენ იყურებით. არ დაგიჟერათ ქართველმა ხალხმა, რომ თქვენ საქართველოსკენ იყურებით და საქართველოდან ევროპისკენ და ჩვენ რუსეთისკენ ვიყურებით. არა გაქვთ შესაბამისი წარსული, რომ ასე ილაპარაკოთ? ეს არის პასუხი. ეს არის თქვენი მედროვეობაზე, თქვენს მედროვეობაზე პასუხი, პოლიტიკურ მედროვეობაზე პასუხი, რომელიც მოგწონდა ჩევარდნაძე. Рамде ханс იყავი ჩევარდაძეს ერთად, სწორედ თქვენი პოლიტიკური მედროვეობის გამო. Рамდენი ხანი აღარ მოგწონთ სააკაშვილი? Рамде ханс იქნებით კიდე პოლიტიკური მედროვე? ოქტომბრამდე არა, სანამ აღარ დამთავრდება სააკაშვილი. ხმას რო ვერიღებთ მანამდე, დიახ, ამ ტონით გელაპარაკებით. თქვენ ეს გამოიმუშავეთ. ეს არის თქვენს მიმართ როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ისე ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის დამოკიდებულება. მედროვეებს არ ვეკამათებით, ვერ შეგვიშლით ხელს, ჩვენ წავალთ წინ და ევროპა გვეუბნება აფხაზეთზე ჩართულობა აღიარების გარეშე. ჩართულობა აღიარების გარეშე საზღვრის ჩაკეტვით ხდება? თქვენ ზურგით გიგნებავთ აფხაზეთთან დგომა? იმიტომ რომ თქვენს გაფუჭებულ საქმეზე გითხრათ ბატონმა ვახტანგიშვილმა, სხვა ტერიტორია ჩაიბარეთ კონტროლით და სხვა ტერიტორია დატოვეთ. Თქვენი მცდელობები, სააკაშვილის მცდელობები, რომ საქართველოს დაპყრობა უნდა და რუსეთს, თბილისში შემოსვლა უნდა და რუსეთს და სააკაშვილმა და თქვენ შეძლებით, რომ საქართველო მამენ დაიპყრო, ტყუილია, არ დაგიჯერეს, არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნისგან. რუსეთს რაც უნდა და ყველაფერი მიიღო, თქვენი ხელშეწყობით მიიღო. აი ეს არის ის რეალობა და ამ რეალობაში, ამ რეალობაში თქვენ როგორ ჩანს ვერ შეძლებთ ჩემი სურვილის და არა მარტო ჩემი სურვილის, უფრო ყოფილი სურვილის უკვე განხორციელებას ისევე დაამთავრებთ, როგორც თქვენმა მშობელმა მოქალაქეთა კავშირმა დაამთავრა. არ გამოვა ნაციონალური მოძრაობიდან ოპოზიცია, ვერ ახერხებ თქვენ ამას და ამიტომ ხართ თქვენს ვირტუალურ
გორში ცნობილი კადრების შემოქმედი წარმავალი მიმავალი წასული სააკაშვილის თქვეობაში. იმიტომ რომ მედროვეობა პოლიტიკაში ხანგრძლივი მედროვეობა ის ის უპრინციპოა.